ესაუბრა პრემიერ-მინისტრს. სწორედ ამ თემაზე განვაგრძობთ ჩვენ სტუმრებთან ერთად საუბარს კონსტიტუციონალისტი კოტე ჩოკორაია და ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან სოფო ვერძეული არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. კოტე, თქვენგან დავიწყებ, თქვენ დაგისვამთ პირველ შეკითხვას. არის თუ არა, იძლევა თუ არა ახლა არსებული ვითარება, როდესაც მოსამართლეები მიდიან პროკურატურაში, როდესაც მთავარ პროკურორსა და პაპუაშვილს შორის დაიგეგმა შეხვედრა, გვაძლევს თუ არა ეს იმის იმედს, ამ კონკრეტულად თქვენ, როგორც კონსტიტუციონალისტს, როგორც ადამიანს, რომელიც ადევნებთ ამ პროცესებს თვალყურს, რომ ჩვენ შესაძლოა უახლოეს მომავალში გავიგოთ რეალურად რა ხდება საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ამ საკითხში, რომელიც მიმდინარეობს და რომ ძალიან აქტუალურია, არის ორი მნიშვნელოვანი ასპექტი. ერთი არის პოლიტიკური ასპექტი და მეორე არის სამართლებრივი ასპექტი. და ჩემი აზრით ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სწორედ პოლიტიკურ საკითხს, იმიტომ რომ საქართველოს უახლეს ისტორიაში მე ვერ ვიხსენე პრეცედენტს, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ან მოსამართლე აკეთებდეს ასეთ მნიშვნელოვან განცხადებას, რომ მიმდინარეობს ზეწოლა მოსამართლეებზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთგზის გაგვიგია, შეგვიფასებია, რომ თითქოს საქართველოში სასამართლო ხელისუფლებაზე ხორციელდებოდა ზეწოლა. აქედან გამომდინარე, უფრო მნიშვნელოვანია პოლიტიკური გადაწყვეტილება ხელისუფლებისა, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პრემიერ-მინისტრის როლი. რამდენად შეძლებს ის ესეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებას, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ არსებობს ფაქტები, თუ არსებობს რეალურად მოსამართლეებზე ზეწოლა და რამდენად შეძლებს საქართველოს ხელისუფლება ამის გამოძიებას. ის, რომ საქართველოს მთავარ პროკურატურაში მიმდინარეობს დღეს მოსამართლეების გამოკითხვის პროცესი, რა თქმა უნდა, თუ არსებობს ნება იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება გამოიძიებს ამ პროცესებს, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მისასალმებელია ეს პროცესი, თავარი აქ პოლიტიკური ნება რამდენად იქნება გამოვლენილი ხელისუფლებისა. სოფო, აი პოლიტიკურ ნებაზე მინდა სწორედ თქვენ კითხოთ, წინაპირობები რაც არსებობდა, საჯარო განცხადებები თუ სხვა სახის აქტიურობა, ვთქვათ, მართველი გუნდიდან, პროკურატურის თავდაპირველი რეაქციიდან გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ ეს პოლიტიკური ნება დღეს არსებობს ქვეყანაში, რომ ეს საქმე თუ კი მართლაც აქ არსებობდა ზეწოლის მცდელობა ან ზეწოლის ფაქტები იქნეს გამოძიებული. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ის რაც ხდება ბოლო დღეებში არ არის იზოლირებული პროცესი და ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ბოლო თვეების განმავლობაში რა სიმძაფრე შეიძინა ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებულმა თემამ. ეს დაიწყო ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან სიტყვიერი თავდასხმებით სასამართლოზე, კონკრეტულ მოსამართლეებზე. შემდგომ იყო ძალიან მძიმე ფორმებით გამოხატული პროტესტი საზოგადოების მხრიდან, რომელსაც სამწუხაროდ არ მოყვა არანაირი სამართლებრივი რეაგირება, მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ შემთხვევებში მოქალაქეები, რომლებიც პროტესტს აფიქსირებდნენ, მოსამართლეების სახლებთან სცდებოდნენ კანონით დადგენილ ფარგლებს და მათი ქმედება იძენდა სამართალდარღვევის სახეს. არაერთი მოწოდების მიუხედავად პოლიციას ამ შემთხვევაში ადეკვატური რეაგირება არ ჰქონია. შემდგომ ნახეთ უკვე ძალიან პრობლემური საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც ძალიან სწრაფად და ხურულ ფორმატში იქნა საბოლოოდ მიღებული პარლამენტის მხრიდან, რომელმაც ვფიქრობთ, რომ არსებითად შეასუსტა სასამართლოს ეფექტური ფუნქციონირება და დააყენა რისკის ქვეშ მართლმსაჯულების ეფექტურად განხორციელება. ამის პარალელურად ჩვენ გვესმოდა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის განცხადებები, რომ მის მიმართ ადგილი შეიძლებოდა ქონოდა გარკვეულ ზეწოლას, მათ შორის ის საუბრობდა მისი პირადი ცხოვრების საკითხების შესაძლო გამჟღავნებაზე და ახლა უკვე ვხედავთ ძალიან მძიმე განცხადებებს და ბრალდებებს, რომ საერთოდ სასამართლოზე უფრო მეტად მასშტაბურად ხორციელდება ზეწოლა იმისთვის, რომ კონკრეტულ საქმეებზე იყოს ზოგიერთი ჯგუფისთვის მისაღები გადაწყვეტილება გამოტანილი. ასე რომ ეს პროცესი არ არის იზოლირებული და ამას ჰქონდა თავისი პრეისტორია და სამწუხაროდ ეს პრეისტორია აჩვენებს, რომ ხელისუფლების მხრიდან და განსაკუთრებით სამართალდამცავი სისტემის მხრიდან არაერთი მწვავე მოვლენის დროს არ ყოფილა ადეკვატური რეაგირება და ადეკვატური ნაბიჯები გადადგმული. ძალიან სამწუხაროა, რომ როდესაც რამდენიმე თვის წინ პირველად
გამოხატა სასამართლოს თავმჯდომარემ თავისი პოზიცია და ღიად ისაუბრა მათ შორის მედიასთან იმაზე, რომ მის მიმართ იყო გარკვეული შეტევები განხორციელებული და გარკვეული ფარული კადრების გამომჟღავნებაზე შეიძლებოდა ყოფილიყო საუბარი, ამას დღემდე არანაირი რეაგირება არ მოყოლია და ჩვენ ვერ ვნახეთ გამოძიების კონკრეტული შედეგები. ეს რა თქმა უნდა გავლენას ახდენს უკვე ახალი ფაქტების გამოძიების პროცესში საზოგადოების ნდობაზე, მათ შორის კონკრეტული მოსამართლეების ნდობაზე და რა თქმა უნდა მთლიანად ქმნის განწყობას და აჩენს კითხვებს იმასთან დაკავშირებით ახლა რამდენად იქნება აი შეკითხვა მინდა სოფო დაგისვათ რა იქნებოდა უმჯობესი თქვენი აზრით გამოძიებისთვის მან უნდა დაადგინოს ქონდა თუ არა ასეთ ფაქტებს ნამდვილად ადგილი ხო ჩვენ ნახეთ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ პირდაპირ ეთერში საჯაროდ გააკეთა ეს განცხადება იქნებოდა თუ არა უმჯობესი რომ მას მანამდე ჩაეყენებინა საქმის კურსში საგამოძიებო უწყებები რომ უფრო ადრე დაეწყოთ მუშაობა. მე მესმის რომ აქ გარკვეული შეკითხვები ჩდება, რამდენად ენდობა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე თქვა პროკურატურას, მაგრამ სამართლებრივად რა იქნებოდა ყველაზე სწორი? მე ალბათ არ შევალ იმის შეფასებაში, რამდენად ენდობა თავმჯდომარე ან კონკრეტული მოსამართლეები პროკურატურას და საგამოძიებო პროცესს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკითხი, რომელიც სამართლებრივ ჭრილში უნდა გადაწყდეს და ცხადია ყველა მოსამართლეს მე ვფიქრობ აქვს ვალდებულება იმისა, რომ გამოვიდეს და ილაპარაკოს, მათ შორის გამოძიებას მიაწოდოს დეტალური ინფორმაცია, მიუხედავად იმისა, ადამიანურად წარსული გამოცდილების გათვალისწინებით მათ რამდენად მოსწონთ ან არ მოსწონთ საგამოძიებო ორგანოების ეფექტურობა. რაც შეეხება იმას, რა იქნებოდა სწორი საგამოძიებო სისტემისთვის, სწორი იქნებოდა ის, რომ რამდენიმე თვის წინ მოეხდინათ მათ რეაგირება და არ მისულიყო ვითარება ასეთ სიმწვავემდე. მე ვფიქრობ, რომ პირველად, როდესაც დაიწყო საუბარი საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ ზეწოლაზე, თავმჯდომარის მიმართ ზეწოლაზე, აი იქ იქნებოდა ყველაზე სწორი ეფექტურობა საგამოძიებო ორგანოებს ხედავდა და იქნებ თავიდან აგვერიდებინა ის უფრო მწვავე ფორმები, რაზეც ახლა საუბრობს თავმჯდომარე. რაც შეეხება იმას, რომ მედიით გაკეთდა ეს განცხადება, მე ნამდვილად მიუხედავად რომ ჩვენ შეხვედრა გქონდა თავმჯდომარესთან, მე არ ვიცი ეს დეტალები, მაგრამ რამდენი ხნით ადრე გაანდო საგამოძიებას ეს ინფორმაცია, როგორც ჩემთვის ცნობილია, პირველად ფაქტებთან დაკავშირებით რამდენიმე თვის წინ მას მიმართული ქონდა როგორც მთავარი პროკურორისთვის, ასევე მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირებისთვის, რასაც არ მოყოლია ადეკვატური რეაგირება. ახლა მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით ჩვენი ცალსახა შეფასება არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მედიაში გაჟღერდა ეს ინფორმაცია, ყველაზე სწორი არის ის, რომ როგორც თავმჯდომარემ, ასევე სხვა მოსამართლეებმა ითანამშრომლონ გამოძიებასთან, ვინაიდან ეს არის სამართლებრივი საკითხი და ამ ქვეყანაში უნდა გაჩნდეს პრეცედენტი, როდესაც ჯგუფები, რომლებიც ბედავენ, რომ გამოიყენონ მათ ხელთ არსებული ბერკეტები სასამართლო სისტემის წინააღმდეგ, მართლმსაჯულების და კონსტიტუციური ინსტიტუტების წინააღმდეგ, ეს უნდა გახდეს მათი პასუხისმგებლობის საკითხი და მე ვფიქრობ, ეს საქმე უნდა იყოს პრეცედენტული ამ თვალსაზრისით, რომ ამ ქვეყანაში შეიქმნას პრაქტიკა იმისა, რომ კანონის წინაშე ყველამ შეიძლება აგოს პასუხი მიუხედავად მათი პოლიტიკური თანამდებობისა თუ სამართალდამცავ სისტემაში მათი განსაკუთრებული როლისა ან მოღვაწეობისა. კოტესაც მინდა იგივე ვკითხო, ანუ რა იქნებოდა ყველაზე სწორი ფორმა თქვენი აზრით, ის რა ფორმატ შეარჩია საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ, იყო თუ არა ეს გამართლებული, აი მე არ მინდა რამე შეფასებებში შევიდე, მაგრამ განცხადებებიდანაც იგრძნობა, რომ შესაძლოა ძალიან მაღალი ნდობა საგამოძიებო უწყების მიმართ არ ჰქონდეს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს. აი აქ სად არის გამოსავალი, როდესაც ნდობაზე მიდგება ხოლმე საკითხი ორ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტს შორის, პროკურატურასა და საკონსტიტუციო სასამართლოს შორის. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ტაქტიკაზე საუბარი, ანუ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის ტაქტიკაზე საუბარზე არ შეიძლება მართლა იზოლირებულად, მე როგორც დავეთანხმები ამ შემთხვევაში, იქიდან გამომდინარე, რომ მართლაც და ბევრი წინაპირობები არსებობდა იმისა, როდესაც ხელისუფლებას საგამოძიებო ორგანოებს შეეძლოთ გამოეძიებინათ და მieყვანათ საქმე ბოლომდე. აქედან გამომდინარე, დღეს აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში არის უმნიშვნელოვანესი სწრაფი, ეფექტური გამოძიების ჩატარება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მთავარი არის აქ ისევ პოლიტიკური ნების გამოვლენა. იქიდან გამომდინარე, რომ საქმე არის ძალიან რთული, იქიდან გამომდინარე, რომ საქმე ეხება უპრეცედენტოდ მნიშვნელოვან მოვლენას საქართველოში კონსტიტუციური კონტროლის უმაღლესი ორგანოს წევრები, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის და მოსამართლეების მიმართ გამოყენებულ ზეწოლას, აქედან გამომდინარე
მე ეჭვმეპარება ხა ყველანაირი სამართლებრივი ჩარჩოებიდან რომ გამოვიდე, ეჭვმეპარება რომ მხოლოდ რაღაცა გამოძიების კონკრეტული გამომძიებლის გადაწყვეტილებაზე იყოს ყველაფერი დამოკიდებული, საქმის სირთულიდან გამომდინარე, ჩემი აზრით საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე მოიქცეს სწორად, იქიდან გამომდინარე რომ შეიქმნას როგორც საზოგადოებრივი აზრი, საზოგადოების კონსოლიდაცია, სახელისუფლებო ორგანოების, სახელისუფლებო თანამდებობის პირების კონსოლიდაცია ასეთი მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო, რომ კიდევ ერთხელ საქართველოს ცხოვრებმა, ყველა მოქალაქემ, ყველა ხელისუფალმა თანამდებობის პირამ უნდა შეიგნოს, რომ არ შეიძლება მოსამართლეზე ზეწოლა, მიუხედავად იმისა, მოსწონს თუ არა ვინმეს. კოტე, აი ერთი ძალიან საინტერესო საკითხია ამ ყველაფერში, აქ როდესაც ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ვიღაცები გავლენის მოხდენას ცდილობდნენ მოსამართლეზე, ხომ, რომ ესა თუ ის გადაწყვეტილება მიიღო ვიღაცის სასარგებლო, ძალიან მნიშვნელოვანია რა სიტუაცია გვაქვს ამ წუთას ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოში. ვთქვათ, თუნდაც ერთი მოსამართლის ვინმეს მიერ გადაბირება როგორ ცვლის კონფიგურაცია საკონსტიტუციო სასამართლოში? შეგიძლიათ ამის შესახებ გვესაუბროთ? აი, ერთ კონკრეტულ მოსამართლესთან თუ მოხერხდა თეორიულად ასეთი რამ, რა ვითარებას ვიღებთ საკონსტიტუციო სასამართლოში? ძალიან რთულია ეხლა ყველა კონკრეტულ საკონსტიტუციო სასამართლოს საქმეზე საუბარი. უბრალოდ შეიძლება მაგალითად რუსთავიორის საქმეზე ვიმსჯელოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტობრივად რუსთავიორის საქმის განხილვა დამთავრებული ქონდა საკონსტიტუციო სასამართლოს პირველ კოლეგიას და როდესაც ეჭისხრაზე დადგა საკითხი გადაცემულიყო თუ არა საქმე პლენუმისათვის, ანუ სხვა მოსამართლისათვის, იქ გაიყო 5-4-ზე ხმები. ანუ შესაბამისად ეს მე მაფიქრებინებს, უბრალოდ ჩემი სუბიექტური დასკვნა არის საჯარო სივრცეში არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, რომ შესაძლებელია ერთმა მოსამართლემ ზეწოლამ გადაწყვიტოს კონკრეტული საკითხები. ეხლა მე თავს შევიკავებ, რა თქმა უნდა, თქვა რომ თქვა კონკრეტული მოსამართლეზე ზეწოლით გადაწყვეტება თუ რუსთავიორის საქმე ან ისე ან ასე, თუმცა თეორიულად, რა თქმა უნდა, ამის შანსები. ანუ ყოველ მოსამართლეს უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ასევე უნდა შევაფასოთ ის საკონსტიტუციო, ის საკანონმდებლო რეფორმა, რომელიც ჩატარდა საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით და სამწუხაროდ ერთ-ერთ ზუსტად ამის შედეგი გახლავთ ის, რომ ერთი მოსამართლის გადაწყვეტილებით საკონსტიტუციო სასამართლოს კოლეგიიდან საქმე გადავიდა პლენუმზე, რის გამოც მაგალითად რუსთავიორის საქმეზე ჯერჯერობით არ გვაქვს გადაწყვეტილება, ანუ გაწელილია პროცესი. აი მართველი გუნდიდან, კოტე, აი მართველი გუნდიდან ძალიან ხშირად ისმის ესეთ შეფასებები, რომ საკონსტიტუციო სასამართლო პოლიტიკურად არის მოტივირებული, რომ სულ სხვა იყო საკონსტიტუციო სასამართლო 2012 წლამდე და სულ სხვა არის დღეს და გარკვეულ ასე ვთქვათ პოლიტიკურ დაინტერესებას ხედავენ ამ ყველაფერში. აი თქვენ როგორც კონსტიტუციონალისტი, რომელიც ადევნებთ თვალყურს აი ამ პროცესებს, შეგიძლიათ ისაუბროთ საკონსტიტუციო სასამართლოზე 2012 წლამდე და მის შემდეგ. შეიძლება ამაზე მსჯელობა, რა თქმა უნდა, ასევე შეიძლება კონკრეტულ უმრავლესობის წევრებს ჰქონდეთ საკუთარი მოსაზრებები კონკრეტული მოსამართლის საქმესთან დაკავშირებით, ეს სუბიექტური, თუმცა საჯაროდ განცხადებები ისეთი, რომელიც პირდაპირ ზიანს, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ რაღაც ირიბ ზეწოლად საჯარო სივრცედან მოსამართლებზე, რა თქმა უნდა, ეს არის ყოველად მიუღებელი. მე გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო როგორც ინსტიტუცია ძალიან მომწონს 2012 წლის შემდგომ მისი გადაწყვეტილებები, მე შემიძლია გადაწყვეტილებების მიხედვით გითხრათ, რომ საკმაოდ დასაბუთებული გადაწყვეტილებები 2012-მდე ასევე არის, რა თქმა უნდა, 2012-მდეც გადაწყვეტილება რომელიც დასაბუთებულია, მე ვერ გეტყვით ხა რომ რაღაცა 2012 წლამდე საკონსტიტუციო სასამართლო არ ფუნქციონირებდა, საქმეს არ აკეთებდა, რა თქმა უნდა, ბევრი წინაპირობა ჰქონდა ის ფაქტი, რომ ბათუმში მოხდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადატანა თავდაპირველად, ეს ფაქტი შეიძლება იყოს მის მთქმელი, რომ მაშინდელი საკონსტიტუციო სასამართლო არ იყო ისეთი ძლიერი, შეიძლება ვილაპარაკოთ
ისევ მოსამართლეებზე იქიდან გამომდინარე ის მოსამართლეები მაშინდელი ხელისუფლების მიერ იყვნენ გამწესებულები ამ თვალსაზრისით შევადაროთ, თუმცა ეს არ არის მთავარი. ის რომ 2012 წლამდე საკონსტიტუციო სასამართლო იყო ეს დღევანდელ ვითარებაში არჩეულ ხელისუფლებას, მომავალ ხელისუფლებებს აქვთ პასუხისმგებლობა საქართველოს მოქალაქეების წინაშე და ეს პასუხისმგებლობა აუცილებლად უნდა გამართლდეს და ასეთ ვითარებაში წარმოუდგენელია მოსამართლეებზე. არ აქვს მნიშვნელობა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე იქნება თუ საერთო სასამართლოების მოსამართლეები. დღეს საერთო სასამართლოების მოსამართლეები უყურებენ ამ მოვლენებს და მათთვისაც ხელისუფლების მხრიდან უნდა იყოს სტიმული იმისა, რომ თუ ვინმე გაბედავს ოდესმე რომელიმე მოსამართლეზე ზეწოლას სახელმწიფო აუცილებლად სოფო, ჩვენ გარკვეული პროცესები ნახეთ საერთო სასამართლოებში, რაც კრიტიკის საფუძველი გახდა, მათ შორის არასამთავრობო სექტორიდან. შეგიძლიათ რომ შევადაროთ, ან ასე ვთქვათ, მიგაჩნიათ თუ არა, რომ შეიძლება ერთი ხაზის გაგრძელება იყოს ის, რაც ხდებოდა საერთო სასამართლოებში ბოლო პერიოდის განმავლობაში და რასთანაც ახლა გვაქვს საქმე საკონსტიტუციო სასამართლოსთან. აღიქვამთ თუ არა ამას, როგორც ასე ვთქვათ, გარკვეული კონტროლის მოპოვების მცდელობას მთლიანად სასამართლო სისტემაზე, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს ჩათვლით. მე ვფიქრობ, საერთო სასამართლოების სისტემაში პრობლემები ბევრად უფრო კომპლექსურია და რეალობაც ბევრად უფრო მწვავე იყო ბოლო წლების განმავლობაში, რაც ბოლო დროს ვნახეთ საერთო სასამართლოების სისტემაში ეს მართლაც კრიტიკას ვერ უძლებდა და იცის საზოგადოებამ ჩვენი ძალიან მწვავე შეფასებები. ეს იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მისამართი ძირითადად გაჟღერებული არაერთი კრიტიკა მოსამართლეების დანიშვნის საკითხში სრულიად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებები მიღებული საბჭოს მხრიდან, რომელიც სრულ უნდობლობას უჩენდა საზოგადოებას ამ პროცესთან დაკავშირებით. რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს, მე სწორედ იმიტომ გავიხსენე წინა ისტორია იმ მოვლენების, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ ერთობლიობაში შევაფასოთ, რასთან შეიძლება გქონდეს საქმე და თუ ყურადღებით დავაკვირდებით, როგორ ვითარდებოდა საკონსტიტუციო სასამართლოს ისტორია ბოლო თვეებში, როდესაც მას რამდენიმე გახმაურებული საქმის ერთდროულად განხილვა მოუწია, მე ვფიქრობ, ნამდვილად ეს პროცესები იყო ერთგვარი უკმაყოფილების გამოხატვა აღმასრულებელი ხელისუფლების და მმართველი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლების მხრიდან, მათ შორის იმ გადაწყვეტილებების გამო, რომელსაც იღებდა საკონსტიტუციო სასამართლო, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ბოლო პერიოდში მიიღო სასამართლომ, რომელშიც უმაღლესი კონსტიტუციური სტანდარტები დაადგინა და ძალიან მნიშვნელოვანი განმარტებები გააკეთა ადამიანის უფლებებისთვის ამ ქვეყანაში, მიუხედავად ამისა, მხოლოდ იმიტომ, რომ ეს საქმეები კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტებს, პოლიტიკურ ოპონენტებს შეეხებოდა, ეს გახდა საკონსტიტუციო სასამართლოს საუბრობთ ხელისუფლების мотиваციასა და მის სურვილებზე, ხო? ვთქვა, ჩვენ ახლა არ ვიცით ამ წუთას, არა გვაქვს ამის შესახებ ინფორმაცია, ვინ ახდენდა ან ახდენდა თუ არა საერთოდ ზეწოლას მოსამართლეებზე, მაგრამ აი თუ ვიმსჯელებთ ასე ვთქვათ იმაზე არის თუ არა აქ ხელისუფლების კვალი, აი ამ წუთას მოკლე დისტანციაზე, თუნდაც არჩევნებამდე რა მიზნები შეიძლება კონკრეტული მიზნები კონდეს ხელისუფლებას ან რაში შეიძლება მას ხელს უშლიდეს საკონსტიტუციო სასამართლო. მე ვსაუბრობ იმ საჯარო პოლიტიკურ პროცესზე, რომელიც საზოგადოებამ ნახა საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმ მოვლენებს, რომელიც ფარულად მიმდინარეობს სავარაუდოდ კონკრეტული მოსამართლეების წინააღმდეგ, ცხადია ამაზე კონკრეტული ინფორმაცია არ გაგვეჩნია. თუმცა აქ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, სამართლებრივ პროცესზე რა გავლენა შეიძლება იქონიოს იმ საჯარო პოლიტიკურმა პროცესმა, რომელიც წინ უძღოდა ამ ფაქტებს. თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ ქვეყანას და ამ ქვეყნის ინსტიტუტებს არ აქვს დამოუკიდებლობის პოლიტიკური ნეიტრალიტეტის მაღალი გარანტია და განსაკუთრებული ისტორია, რა თქმა უნდა შეიძლება დავაკავშიროთ ეს პროცესები ერთმანეთთან, თუმცა წინ არის სამართლებრივი პროცესი და გამოძიება. რაც შეეხება ვინ შეიძლება იდგეს ამ ყოველფრის უკან, ეს არის გამოძიების დასადგენი, თუმცა ფაქტია, რომ თუ ვინმე მოსამართლეს აშანტაჟებს, მათ შორის ფარული ჩანაწერებით, ამ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებული ინფორმაციით, ეს არ ვარ მე და არ ხართ თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ არანაირ ამ ტიპის ინფორმაციაზე ხელი არ მიგვიწვდება. ეს სავარაუდოდ ვერ იქნება ინდივიდუალური ინიციატივები სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომლების და თუ ეს ასეა და თუ ნებისმიერ თანამშრომლს ძალოვან უწყებაში ამის გაკეთება შეუძლია და ამის უფლებას აძლევს საკუთარ თავს, ეს კიდევ უფრო დიდი ტრაგედია ყოფილა.
ყოფილა ამ ქვეყნის სახელმწიფო ინსტიტუტებში და თუ ეს არ არის ინდივიდუალური ინიციატივები, მაშინ გამოძიება უნდა დაადგინოს, ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ამ ყველაფრის უკან, ვინ მისცა კონკრეტულ ადამიანებს გარანტიები, რომ კომუნიკაცია ქონოდათ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებთან და განეხორციელებინათ მათი შანტაჟი ან მუქარა. ეს არის გამოძიების დასადგენი, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, სამართლებრივი პროცესის გარდა, რომელსაც ჩვენ ყველანი ველოდებით და იმედი გვაქვს, რომ ეს გახდება პრეცედენტული საქმე ამ ქვეყნის ისტორიაში, ამ ყველაფერს ჰქონდა წინარე პოლიტიკური და საჯარო პროცესები, რომელმაც სამწუხაროდ შეიძლება მოახდინოს გავლენა, ან უკვე მოახდინა გავლენა ამ პროცესებზე, ვინაიდან საგამოძიებო ორგანოებს, პროკურატურას, შინაგან საქმეთა სამინისტროს, უსაფრთხოების სამსახურს სამწუხაროდ არ აქვს დამოუკიდებლად არსებობის პოლიტიკური ნეიტრალიტეტის მაღალი კულტურა და ისტორია ამ ქვეყანაში. სწორედ ამიტომ ვუკავშირებ ამ ორ მოვლენას ერთმანეთს. დანარჩენი არის გამოძიების დასადგენი და ჩვენი პოზიცია სწორედ ეს არის, რომ ეს საკითხი მხოლოდ გამოძიების ფარგლებში სამართლებრივი პროცედურების ნაგაზეთს. ბოლოს კომენტარს ისიც უკავშირებს თუ არა ამ ორ მოვლენას ერთმანეთს, რაც წინ უძღოდა ამ ყველაფერზე, რაც დღეს ხდება და გავლენა რა შეიძლება მართლაც იყოს ამ ყველაფერზე. რა თქმა უნდა, შეიძლება სოფოს არ დაითანხმო, იქიდან გამომდინარე, რომ შეუძლებელია მართლაც ინდივიდუალურმა პირებმა მოახდინონ დღეს საქართველოში ჩვენ რაც უახლეს ისტორიის განმავლობაში ვიცით, წარმოუდგენელია ხელისუფლების ჩარევის გარეშე, აქედან გამომდინარე, თუ ხელისუფლების პოზიცია და ნება არ არსებობს, მაშინ ძალიან სწრაფად შეიძლება ამ ყველაფრის დადგენა და ძალიან მალე დავინახავთ თითოეული საქართველოს მოქალაქე ამ ყველაფერს. იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო პერიოდში უმრავლესობის დეპუტატების მხრიდან ძალიან ისეთი კომენტარებს ვისმენთ ხოლმე, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ გააკეთა ეს განცხადება და მანამდე როცა ის აკეთვა განცხადებებს, მე ძალიან ცოტა მომისმენია შეშფოთება უმრავლესობის წევრებისა და მზადყოფნა იმისა, რომ სასწრაფოდ და ნება იმისა საჯარო სივრცეში გამოხატული, რომ სასწრაფოდ ყოფილიყო გამოძიებული ეს საკითხები რაღაცა ოპონირების რეჟიმში ვისმენდით ხოლმე მათ მოსაზრებებს. აქედან გამომდინარე შეიძლება კონდეს რა თქმა უნდა ხელისუფლების წელს საუბარი. გმადლობთ გადაცემაში სტუმრობისთვის. კოტე ჩოკორაია, კონსტიტუციონალისტი და სოფო ვერძეული ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მე მოგაცვით უახლეს ინფორმაციას, რომელიც ასევე უკავშირდება საკონსტიტუციო სასამართლოს, საქართველოს მთავარ პროკურატურაში საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლის ქეთევან ერემაძის გამოკითხვა დასრულდა და მე მის ციტატას წაგიკითხავთ, მის განცხადებას. იყო შეკითხვა, რომელიც შეეხებოდა, იყო თუ არა ზეწოლა ჩემზე და რა ინფორმაციას ფლობს სხვა მოსამართლეებთან მიმართებით. პირადად ჩემზე ზეწოლას ადგილი არ ქონია, ამბობს მოსამართლე. გამოძიებას უთხარი, რომ ბატონი პაპუაშვილის მიერ მოყვანილი ფაქტები პირველად არ გამიგია. ამის თაობაზე სასამართლოში ინფორმაცია არსებობდა და მქონდა მეც. ინფორმაცია რაც მქონდა, მივაწოდე გამოძიებას, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია კონკრეტულ მოსამართლესთან, რომელმაც თავად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რა ფარგლებში გაასაჯაროებს ამ ინფორმაციას.